ეს არის კომში, მასზე ნაყოფებია დარჩენილი, დამპალი, თავის დროზე ის დაავადებული იყო ზაფხულში და შემდეგ შერჩა მას დაავადებული მომწიფებელი ნაყოფები. აი ასეთ შემთხვევაში ეს ნაყოფები მას უნდა მოსცილდეს, იმიტომ რომ ზამთრის განმავლობაში ხდება სოკოს მიერ ამ ნაყოფის მუმიფიცირება, ანუ მთლიანად აქ გაბატონდება სოკო და გაზაფხულზე, როდესაც თბილი პერიოდი დადგება, ეს სპორები ყველა გასკდება და ეს მოეფინება მთელს მცენარეზე. ამიტომ აუცილებელია შემოდგომაზე თუ დარჩა ნაყოფი, მწიფეც რო იყოს, გადამწიფებულიც რო იყოს, ყველა უნდა იქნეს მცენარისაგან მოცილებული და ამის შემდეგ ამჯერად ის უნდა შეიწამლოს 3 ან 4%-იანი ბორდოს ნაზავით.